გამოტოვო ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. მოკლედ შეგიძლიათ გვისმინოთ, შეგიძლიათ გვიყუროთ ან ერთად გვისმინოთ და გვიყუროთ კიდეც. ახლა მსურს წარმოგიდგინოთ ჩემი გადაცემის სტუმარი, არ ვიცი ხა სტუმარი უწოდო თუ არა ამ ადამიანს, რომელიც ესე იგი ჩვენს კომპანიაში მუშაობს უკვე წლებია და რა თქმა ჩემი მეგობარია და როგორ ამბობენ გიო მედუეტე. ასე გამოდის. გიორგი დათიაშვილი, უნიჭერესი ადამიანი, მოიცა ჯერ წარგადგინო. უნიჭერესი ადამიანი, ესე იგი უამრავი სიმღერის ავტორი, შემსრულებელი, ხო, უამრავი კარგი არანჟირების, ბალანსის, მასტერინგის ავტორი. ყველაფერი ერთად. ხო, აი წეღან გიოსაც ეს თქვა, რომ დაიცანო, რაღაც სტუმრად გრძნობ თქო თავს რაღაცა და ეს, ანუ იმდენად შინაურულად ვარ, რა თქმა უნდა, ამ კომპანიაში, რადგან აქაური მუშაკი ხარ. აქაური მუშაკი ვარ ნამდვილად. ასე რომ რავი, ხო, აი ისე სახში ვარ რა. სახში ხარ, მაგრამ აი მე როცა მანდ ვარ ხოლმე, რაღაცა განსაკუთრებული შეგრძნება მაქვს. მეც რაღაცა მომენტში მგონია ხოლმე, რომ სტუმარი ვარ. ხო, ნუ ეს ვალდებულების გრძნობა მატულობს, როდესაც ახარ, იმიტომ რომ რაღაცა გაგაკ ძალიან ბევრ ადამიანის ყურამდე მიგაქ ეს ყველაფერი, რაც საკეთებ და ცოტა ისე მოკრძალებულად უნდა ხდეს. გიო, შენც აღნიშნე დღეს ეთერს მიღვა, რომ აი დიდი ხანი არ ყოფილხარ ჩვენ თან, რა ამ გამოიწვია ეს პაუზა და რაღაცა ეხა უკვე სხვა სტადიაში ვარ, ანუ ვიწყებთ აქტიურობას ისე. ხო, და აი უკვე მეცინება. სულ რომ გეკითხები და შენ ეს უპასუხობ, ხო? ჩვენი ეს დუეტი, საგადაცემო დუეტები რო გადაახვიოს ვინმე და მოისმინოს, ხო, ყველგან ხო, სულ ვიძახი რომ აი ხო, მოკლედ ისე უპასიურობ კი, რა, ნუ რას ვიზავთ. ისეთი სფერო მაქვს, ვემსახურების სხვებს ამ სფეროში, ძალიან ბევრი სიმღერა კეთდება ჩვენთან, ძალიან ბევრი არანჟირება, ჩაწერა და არა მარტო უკვე და ნუ მართლა უკვე თავის მართლებას აზრი არ აქვს, დრო არ მაქვს ჩემი თავისთვის. აი, როდესაც მაქვს, აი ესე რაღაცა. ალბათ ზოგადად დაფასებაც არ ხდება საქართველოში ისეთი, რომ ხო რა, მეთქი არ ვიწუწუნებთ ხო, მაგრამ ეგ მარტო საკუთარი თავისთვისაც იყო რაღაცა ყოველდღიურად გადართული. ხო, აი მე მყოფნის ის, რასაც ვაკეთებ, თუნდაც შეხება რომ მაქვს უბრალოდ ამ სფეროსთან და ყოველდღიური ჩემი ცხოვრება არის ეს, მუსიკის კეთება. ალბათ უკვე არ მაკლია ეს ყველაფერი და მაინც და მაინც ის არის, რომ მაინც მუსიკაში ხარ, კი, ბატონო, შენი მღერო, გასაგები, შენ ზრუნავ ის, რომ სხვების იგივე მუსიკა, არანჟირება, ეს ყველაფერი იყოს კარგი. ამ მუსიკალურ საკვებს, ასე ვთქვათ, ვიღებ მაინც რა. Ну, რა თქმა უნდა, კარგი იქნება თუ ეს მეც კარგად გამომდის, თუ კარგი იქნება, რომ ბევრი ვაკეთო ჩემთვისაც ეს, მაგრამ ну, რა ვიცი, ალბათ მეტი დროის დათმობა უნდა. შვებლებები ახლოვდება და ისე თემები მედი მაქრო. მეც ვიშრომებ. კარგი, მოდი ახლა გითხარი, რა სიმღერას ვაპრემიერებთ, რა, როგორ ისტორია აქვს ამ სიმღერას და ისტორია უკვე ისეთი გულის დამწყვეტი აქვს ამ სიმღერას, იმიტომ რომ პირველი ვერსია ამ სიმღერის ჰქონდა შაო პრინცთან ერთად. ჩვენი საერთო მეგობარი იყო ეს ადამიანი და არის და იქნება მუდამ და ეს ადამიანი უბრალოდ დღესდღეობით ჩვენს გვერდით აღარ არის ამ ქვეყანაზე და სურვილიც უფრო მეტად ამან გამიღვივა, რომ მოდი ამ სიმღერას გავაცოცხლებ, გავაკეთებ რიმეიქს და სამწუხაროდ მე მისი ვოკალი ესეც ალკე არ მქონდა, რომ ამ რიმეიქ ვერსიაში გამომეყენებინა, მაგრამ ის ძველი მე მაინც გამახსენდება კი, რომ ამ ადამიანთან ერთად ძალიან ბევრი შრომა გვაქვს ჩადებული ამ სიმღერის კეთებაში და კიდევ ერთხელ არ მინდა რომ მივიწყებას მიეცეს ეს და ასე ვიტყვი, მოდი შავი პრინცის მოგონებებისთვის იყოს ჩემი ეს ნამუშევარი. ანუ დღეს კიდევ ერთხელ მოვიგონებთ ამ ადამიანს, რომელიც ჩვენი თუნდაც კომპანიის საკმაოდ ისეთი ბოლო პერიოდში ხშირი სტუმარი იყო ხოლმე და ძალიან ფანტასტიკური ადამიანი იყო. უნიჭერესი და ძალიან ისეთი თავმდაბალი და კარგი პიროვნება, იმიტომ რომ ხელოვნებას ვაფასებთ მე, მას შემდეგ რაც ადამიანი ადამიანობს, მე ესე ვფიქრობ, თავარი ეს არის და შემდეგ უკვე ვოკალი, რეპერობა, მომღერლობა და ასე შემდეგ. ნამდვილად და ჩემი პატივისცემა დიდი მას, თუნდაც იმითი რომ ისი არც ერთი ტექსტის სიტყვა არ შემიცვლია ამ სიმღერაში, უბრალოდ განსხვავება ის არის, რომ შევასრულე მისი პარტია, ასე ვთქვათ, ამ სიმღერაში მე, იმიტომ რომ არ მინდოდა მის მაგივრად სხვა, თავიდან ბოლომდე, ანუ მისიც და ჩემიც შევასრულე მე. გასაგებია და ანუ ამ სიმღერით კიდევ ერთხელ ჩვენ აი მოგონებებს მოვეფერებით და იმ უნიჭერეს ადამიანს, რომ
რომელიც ყველას გვახსოვს და ყოველთვის გვემახსოვრება. ანუ კიდევ ერთხელ გაცოცხლდება ეს სიმღერა ჩვენს ტალღაზე. Და საომალო გეგმებზე ორიოდე სიტყვა სანამ დაგემშვიდობა და სექტემბერში რომ დაბრუნდები და რაღაცა სიახლეები იქნება. კი, სიახლეები მაქვს მიუბრუნდით ჩემს ძალიან ძალიან ძველ დაწერილ სიმღერებს, რომლებიც საერთოდ არ გამიჟღერებია, ოღონდ ისინი არის სრულიად სხვა ჟანრში, ანუ ალტერნატიულ სტილში არის. ვარ პროცესში ახლა მე და ჩემი მეუღლე, ვართ იმ პროცესში რომ გადავაქართულოთ ეს, იმიტომ რომ ინგლისურენოვანი სიმღერები გვინდა ამ ყველაფრის გადაქართულება, ვინაიდან ქართულმა ჯერ ქართული უნდა აკეთოს, ან ქართულად უნდა აკეთოს, ასე ვთქვა და მე რა თქმა უნდა სხვა ენებზე და ჩაიწერება, ანუ აი ჩემი ასე ვთქვათ იმ სტილით რითიც ვარ ცნობილი, ამ ყველაფრისგან განსხვავებული რამოდენიმე სიმღერა, რომელიც მაქვს უკვე ძალიან ძალიან დიდი ხნის წინ დაწერილი და გადაიღება რამოდენიმე კლიპი. უბრალოდ იმდენად რომ მატევადი იქნება ეს ყველაფერი. Ну, ამას დრო დაშერება, ხო? არც მიმუშავია ამ სტილში და მით უმეტეს, როდესაც ალტერნატიულ რაღაცას აკეთებ და დღევანდელ ტექნოლოგიურ მუსიკას გინდა რომ დაეწიო და გააკეთო, ცოტა მეტი შრომ არის საჭირო, ვიდრე ყოველდღიურ რაღაცას აკეთებდა. და იგივე ვიდეოში. ხო და ცოტა გამეწელება, მაგრამ ვფიქრობ, რომ იქნება არა მარტო საქართველოსთვის მოსაწონი. ხო, ან თვითონ ჟანრობრივად და ხარისხობრივად, ხარისხობრივად იმას არ ვიძახი, რომ არის შიშინებს ჩანაწერი. მუსიკალურ ხარისხზე მაქვს საუბარი, იქნება არა მარტო საქართველოსთვის. მაგრამ მინდა აქვე აღნიშნო ის, რომ საქართველო ძალიან ძალიან მაღლა ავიდა ამ ბოლო 5 წლის განმავლობაში, თუნდაც მოსმენის დონით.